გამარჯობათ, ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, სამწუხაროდ ცუდი ამბავი გვაქვს, მაგრამ ჯობს მაინც ვილაპარაკოთ ცუდზე, რომ სამომავლოდ რო ნაკლებად მოხდეს ესეთი ამბები, ვიდრე საერთოდ დაიმალოს. ზოგადად ესეთი ღიაობის მომხრე ვარ მე ბავშვობიდან, ყველაფერზე ცუდზე და კარგზე ღია ვლაპარაკობ, მაგრამ მოკლედ ახლა გადავიდეთ კონკრეტულ ამბავს. ბათუმში ჩვენ ახალ-ახალ გელენდვაგენზე გადავაკარით დამცავი ფირი, რომელიც პლოტერით წინასწარ ამოვსერეთ და შემდეგ გადავაკარით. ამ დროს რა თქმა უნდა მომხმარებელს აუხსენით, რომ წინასწარ ამოსერილი ფირის შეკეცვა მანქანაში არ ხდება და მუდმივად ზღვარი ეტყობა თითქმის ყველა დეტალზე. მაგრამ ეს ზღვარი რა თქმა უნდა იყოს ნორმის ფარგლებში, უნდა იყოს სწორი, არ უნდა იყოს ურეკის ტალღებივით, როგორც საბოლოო ჯამში გამომიცხადეს და ასე შემდეგ. ნელ-ნელა ახლა უკვე ვიდეოსაც დავიწყებ, თქვენ ნახავთ რა პრობლემის წინაშე ვიდექით და დავიწყოთ ამბის მოყოლა, როგორ ჩავიჯვით ბათუმში. სამწუხარო ამ ვიდეოს გადაღება რომ მიწევს, მაგრამ რა ვქნათ ახლა? დავიმშვიდოთ თავით იმით, რომ წყნარ ზღვაში გამოცდილი მეზღვაური არასდროს დაიბადება. ეგ არის, ახლა რა ხდება? ვიწყებთ ვიდეოს გადაღებას, როგორ ჩავიჯვით ბათუმში. რას ნიშნავს? ამ მანქანაზე გადაკრული არის სტეკის დინოშილდი, რომელიც ჩვენ წინასწარ პოლტერით დავჭერით და გადავაკარით. გადაკრის პროცესში და მერეც გამოჩნდა ესეთი ხარვეზები, ხედავთ ხო, ნახეთ? აქ აყენია ესეთი კანტი ახალ G კლასებზე, ძველზე ალუმინი, აქ პლასმასია და ხედავთ, აი ნახე როგორ არის აწეული თავი. ხედავთ ხო? ძალიან ძნელია ახლა გამოჩნდეს, მაგრამ ძალიან ცუდად ჩანს უკვე როცა მომხმარებელმა მანქანა გაიყვანა. აი ხედავთ, აი აქ არის კანტის ზღვარი, ანუ ჩვენი გადაკრული ფირი ვერ ჩავიდა ამ რეზინაში კარგად და გამოჩნდა ზღვარი. ნუ წინ კიდე არა უშავს, უკან საერთოდ კატასტროფა ხდება. აი შეხედეთ. აი ნახეთ, ესე მიუყვება კანტის ზღვარი. აი აქ არის კანტის რეზინა და აი აქ არის ჩვენი გადაკრული ფირი. მომხმარებელი მოკლედ გაფრთხილებული იყო, რომ როდესაც ფრეკადით, ანუ წინასწარ დაჭრის მეთოდით ხდება მანქანაზე ფირის გადაკრა, არ იკეცება და ეს რაღაცა შეიძლება გამოჩნდეს, მაგრამ ნუ ახლა აქ ხედავთ ხო, ახლა კანტი შეიძლება რეზინასთან გაპატიონ, მაგრამ ახლა გაქცეული ჭერზე, რა თქმა უნდა, უკვე არ არის კარგი. ამიტომაც ახლა ხელმეორედ ჩამოვედი ჩვენ ბათუმში კორექციაზე და ეს ყველაფერი უნდა მოხსნათ და თავიდან გადავაკრით. რაღაც პრობლემები არის, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით და რაც არის პოზიტიური იმაში, რომ ჩვენ ამაზე უნდა ვისწავლოთ ჭკუა და გამოცდილი მეზღვაური მარტო წყნარ ზღვაში ვერ იქნება გამოცდილი მეზღვაური, თუ მარტო წყნარ ზღვაში იცურა. ასე რომ შტორმის წინაშე ვარ და ეს შტორმი ჩვენ უნდა მოვაგონოთ. ეხლა ნახეთ, დავშალეთ ეს ყველაფერი, მე დიდად მომხრე არ ვარ ამ რაღაცების დაშლის, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის. ესეც ეხლა თქვენთვის საშინელად არის მიყენებული, შეხედეთ, აი როგორ ჩანს ზღვარი, ხოლო მოხსნილზე ეხლა აი მას ჩამოვიყვანთ ბოლომდე და შემდეგ ეს კანტი პრობლემა აღარ იქნება. აი აქეთაც შეხედეთ, ესეც ჩანს ეს ზღვარი. კიდე რაღაც შეცდომები თუ იყო, გზადაგზად ყველაფერს გულწრფელად გაჩვენებთ. ეს არა იმიტომ, რომ ჩვენ ცუდი სერვისი, არა, ჩვენ საუკეთესო სერვისი გვაქვს საქართველოში. და სწორედ იმიტომ, რომ საუკეთესო გვაქვს, გაჩვენებთ იმას, რაც გვეშლება და როგორ ვასწორებთ კიდევაც. აბა, გადავით ახლა პროცესზე. ვაგრძელებთ მოკლედ ახლა კანტის მოხსნას, თორნიკე უკვე მარჯვენა მხარეს ზღოლის მხარეს მუშაობს. ოდიში, მარცხენა მხარეს მეც უკვე არჭუაზე ვარ და აქეთ ამინო, რატო არ გადაფუთეს კანტები? ამას ხო, ახლა რა ხდება? ნახეთ, ძველი ორმაგის სკოჩი, რომელიც იყო დაკრული, ის თუ არ მოშორდა ბოლომდე, ხედავთ, აი ხა. გაჩვენებთ ეს უწებუარი. ვითომ და მოშორებულია და მე აი ეს ორმაგი იყო ზედატანილი და ამიტომაც მოზრა მარტივად. ეხლა ნახეთ რას ვიზავთ, ამას მოვხსნით. ძველ ორმაგ სკოჩს და თავიდან დავიტანთ, რომ აღარ მოძრეს მანქანას. ეხლა რაც შეეხება ამ კანტებს, ძველზე და ახალ გელენდვაგენზე, ახალზე შედარებით კიდე მარტივია, იმიტომ რომ ეს არის პლასტმასი და აღარ ზიანდება. ძველზე აი ეს მთლიანად რეზინა არის და რომ მოხსნი ფორმას იცვლის რა და საერთოდ არ მოხსნა ჯობია. ნუ ახალზე მოხსნას ვერ ხდებარება. მაგრამ აი ძალიან საშინელება არის რა. კიბოა იმენა. ასე რომ თუ ვინმე გვიყურებთ ისეთი მის დამწყებები ხართ, გირჩევთ რომ არ მოხსნათ, ან თუ მოხსნით, ამიჯერთ რომ პირველი მანქანაზე ისწავლით ამის მიწებებას და მოუნდებით რა ვიცი, ალბათ 2 კვირაც კი შეიძლება. ჩვენც ესე გვაქვს ნასწავლი მოკლედ, რა დავეტაკეთ მოხსნით, ვეღარ დავაწებეთ და მე უკვე კი ვისწავლეთ და ბევრიც ვიწვალეთ რა. აი ნახეთ ეს წინა მხარეც უკვე მოსახსენად გამზადებული არის და როგორც კი დავშლით მანქანას, მომენტალურად დავიწყებთ გადაკრას, იმიტომ რომ მომხმარებელს საკმაოდ დრო დავაკარგინეთ და მეც უკვე ვეღარ ვიზავთ. სასწრაფოდ უნდა გავაგრძელოთ და მუშაობა დავამთავროთ, კიდევ ბევრი მანქანა გველოდება მოკლედ. აი სულ ცოტა დარჩა და მოხსნით ახლა შუბლის პლასტმასაც, თორნიკესეც კაპაწკუპიც ხსნის ახლა ამას. ეს გამოცდილება არ დაგზომია ჩვენ მარტივად არ მოგვიპოვებია. საკმაოდ ბევრი ვიწვალეთ, ბევრ მანქანაზე და რა თქმა უნდა ნელ-ნელა ვისწავლეთ კიდევაც. ახლა
მე გაჩვენებთ კიდევაც დავეჯაჯგურები, როცა ავაწყობ აბსოლუტურად თლიან კანტს და გაჩვენებთ როგორ ქარხმლა და შესაძლებელია ქარხმლაზე უკეთაც კი იყოს ჩამჯდარი, იმიტომ რომ არ გეგონოთ რომ თქვენ გელენდვაგენებზე ეს რაღაცები ყველაფერი ქარხმლად ისე კარგაძის, რომ პრეტენზია რომ მოინდომოს ვინმე წამოაყენოს, ვერ წამოაყენებს. ოჩახ თორნიკე. აი ნახეთ, ეს არის შპილკები, რომელიც ამ კანტებში ზის და საერთოდ არ არის დაზიანებული მოხსნისას. ხედავთ, ყველა კვილი ადგილზეა, გატეხილი არ არის. არ გეგონოთ ეხლა ეს ჩამოცვიდა რამე პრობლემას წარმოადგენს. აი ესე არის ჩასმული, მოკლედ დავანახო მოიცადე. აი ესე არის ჩასმული. აი ამ კანტში მოიხსნა ეს ადგილიც. ეხლა უნდა მოხსნათ აუცილებლად ეგრეთ წოდებული წმენდავები, დორნიკები, რათა ეს კანტი უნდა შევცვალოთ წინა შუშის გარშემო და გამოვიდეს ძალიან კარგი. დავიწყეთ მოკლედ ფირის აძრობა. ამენო აძრობს სახურავზე ფირს. Ashito, გაგზრა $1000. აი დედა, აი. ეხლა ხდება მოკლედ ფირის დემონტაჟი. სწორად ააძრე ბიჭო ეგ ფირი. შეყავით ითი ნუ გეზარება. კი ბატონო, ეხლა რა ხდება? ხდება ფირის დემონტაჟი, ამინო იმიტომ იკრიჭება რომ სხვის დაშვებულ შეცდომას ასწორებს და თვითონ არანაირ შეხებაში არ არის და ამიტომაც იკრიჭება რომ ჩემ ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული და თვითონ მეხმარება. მოკლედ აი ესე მთელ ჭერზე არის სახურავზე არის ასაძრობი ფირი. ოდა ვაძრობ. მაგდა სტეკია. ჩემი ჯვით ამინო, ჩემი ჯვით. ზადო წებას არ ყავს. აი მოკლედ ხა ჩვენი რომ მაღალი ხარისხის ფირია, მაგრამ ეგეც გავარეკლამოთ. მოხსნისას შეხედეთ, რომ საერთოდ წებოს არ ყავს და არის საერთოდ სუფთა და კრიალა. ეს არის სტეკის დინოშილდი, როგორც გითხარით, პირდაპირ სამხრეთ კორეიდან ჩონანის ქარხანიდან, რომლის გახსნაზეც ვიყონდა პატივი და ვიყავი მიწეული, მოკლედ ჩვენ უმაღლესი ხარისხის ნომერ პირველი ფირი მთელ სოფლიოში. ну რა თქმა უნდა თუ სწორად ვერ გამოიყენებ, მოგიწევს რომ ამ ხელაფული გადაყარო, მაგრამ იმედი მაქვს რომ ძალიან ნაკლები და ნაკლები შეცდომები მოგვივა და მსგავს რაღაცებს აღარ ჩავიდენთ. იმედი მაქვს, ამინო, იმედი მაქვს. ჩემგარაგი. აჰა, ისევე ჩემგან რაგინდო. კაი, ავაძრობ და შეგეხმიანებით. ვინაიდან მოკლედ ეს კანტები მოხსნილი არის, იყო ჭუჭყი. აი ხა რამასაც მოხსნეს, კაკრას რა, ოდიში ჩაბარბანის, ამას მოხსნე ხა და გაჩვენებთ კიდევაც. რატომ ირეცხება მოკლედ ეს ადგილი? მანამდე ხა ამინოს დავაკვირდეთ, როგორ აკეთებს თავის საქმეს. ხედავთ ხა სპეციალური ქიმიური საშუალებით გამოყენებით მოხდა ავტომობილის ზედაპირის დამუშავება, ეხლა უკვე ჩოთქით ცდილობს რომ ჩამჯდარი ჭუჭყი რაც შეიძლება მოხსნას. აქეთ არ ჭირდება და იმიტომ არ ჭირდება რომ ფირი იყო დაკრული და მანამდე გააკეთეს, მაგრამ ეხლა კანტი რომ მოიხსნა, კანტის მოხსნის შედეგად გამოჩნდა ის ჭუჭყი, რომელსაც მანამდე ვერ გავწმენდით ფიზიკურად, იმიტომ რომ კანტის ქვეშ იყო. ეხლა თორნიკე მოხსნის უკანა კანცაც და გაჩვენებთ. აი ბატონო მოხსენით ეხლა მოკლედ ეს უკანა კანტი, ხედავთ აი როგორი ჭუჭყიანია, ეს იმას ნიშნავს რომ ამიტომ ვაკეთებ ჩვენ კანტის გარშემო გაწმენდას რომ ფირი გადავაკრათ და ჭუჭყზე არ დავაკრათ, შესაბამისად თორსა გაწმენდილი იქნება. გაუცხიმოვნება იქნება გაკეთებული, ფირი კარგად დაიკვრება და მისი გარანტიაც უკვე იქნება შესაბამისი რომელსაც ვაკრავთ. ამ შემთხვევაში სტეკის დინოშილს ვაკრავთ, რომელსაც 15 წლიანი გარანტია აქვს შესაბამისი მეინტენსის ჩატარების შემთხვევაში. ასე რომ ეს პროცედურა თუ არ განხორციელდა სწორად 15 წელი კი არა, აგერ ხო ხედავთ ერთი კვირის თავზე იყო ფირი ანძრალი და მე ჩაჭრა მოუწიოთ და ჩაჭრა მოუწიოთ მე პატრონემ კი შეგვაცვლებინა აგერ თლიანი ჭერი. ეხლა მიმდინარეობს ქლეიბარის დამუშავების პროცესი. რატომ? იმიტომ რომ იცით რომ აქ ფირი იყო დაკრული, შესაბამისად ის მიკრო წებოს ნაწილაკები, რომლებიც შესაძლებელია რომ დარჩენოდა, ამიტომაც ქლეიბარი დამუშავდება, რათა მოშორდეს ყველაფერი და იდეალურად გამოვიდეს ფირი. მე რა თქმა უნდა ფირსაც სრული დეტალიზაციით გაჩვენებთ, მაგრამ მანამდე აი ესეთ დამუშავება სჭირდება. ესეც ამინო რამდენი დოლარის დაკვრის პროცესია ეხა? თუ გაფუჭდა? 500 იგი 500 აქეთა, თუ გაფუჭდა 1500. მაგარი მოიგო. სულეკო, სამაგეთილე. ოკეი. დავადეთ მოკლედ პირველი ნაწილი, იცით რომ G-კლასის სახურავი არის არასტანდარტული, ამიტომ არ ერთ ნაჭერში გადაკვრა მისი შეუძლებელია თუ არასტანდარტული ფირი შეკვეთილი არ გაქვს. სხვათა შორის ამის მერე ვაპირებთ რომ შევუკვეთოთ. არავის საქართველოში არასდროს არ ქონია და ჩვენ ყოველთვის გვექნება უკვე შემდეგი შეკვეთებიდან არასტანდარტული ფირი, რომ ერთ ნაჭერში გადაეკრას მთელი ჭერი.
სამაგიეროდ შვება ის არის, რომ თუ გაგიბუჭდათ ზარალი ნახევარია, მაგრამ როგორც ხედავთ, ჩვენ მოვახერხეთ და ორივე გავაბუჭეთ, ასე რომ ჩვენთვის სულ ერთი იყო არასტანდარტულს გავაბუჭეთ თუ სტანდარტულს. ეხლა შემოწრის პროცესი მიმდინარეობს, შემოწრისას უკვე გაჩვენებთ ახლოდან. აი ეს ნახეთ ფორმაზე შემოვჭერით, რომ დაჭიმის მომენტში ამან არ გაიკეთოს ესეთი რა ქვია ესე შეკეცვას. პირამიდისებული შეკეცვა. რუსულად სკლატკას ეძახიან და ქართულად რა ქვია არ ვიცი. ნაოჭი. კი ბატონო, აქედაც უკვე ფორმა მიცემულია. ეხლა დავიწყებთ ჩამოჭიმას და გადაკეთებას. ჭიმა, აქ ჭიმა? აქ ჭიმა თუ არა? ეს ამ გაშება, მე ისიც გაშება და მოკლედ ორივე ფერი გამოგიჩა. ამინო, რა გინდოდა შენ? აუ, რაღაცას აძრობს. თითო აძრობა, მოკლედ სათხარ. სადა ხარ, ბიჭო? მაგას რატო ვაძრობ? კაი გადაკურია, ვერ ხედავ მტერია შესული შიგნით. ეგ მტერი კი არა, ტალახი. რა უნდა მატალახს? არ ვიცი, მაგრამ 200 დარი კი დაგემატა, კერა და დოლარი. ალათიც. მიყვარს პლასტიკი. დასაცმელია რა. ეხლა მიმდინარეობს უკანა კუთხის გადაკვრის პროცესი ბამპერის, წეგან ამინომ რო ააძრო კადრი ნახეთ და ესე ამოსერილი და გამოჭრილი ფორმის ფირი ეკვრება მოკლედ. კორექციაზე, სანამ კორექციაზე მოვიდოდა მანქანა, ქვევიდან ტალახი შეუვიდა ფირს და მოკლედ კორექციას არ ექვემდებარებოდა, უნდა გადაგვეჭრა ნახევარი ბამპერი შუაზე და ეხლა რატომ გადაგვეჭრა, მაგრამ თავიდან გადავაკრავთ. დასმულია ფირი ხედავთ, ეს ნაწილი შეიკეცება, ის ნაწილი პირზე დაჯდება, ამიტომ არის ამოსერილი ფირი კარგი რომ შენ აღარ გიწევს წვალება და ხელით ფორმების გამოყვანა. მხოლოდ აი ამას გამოვჭრით. ესეც შესაძლებელი არის ამოსერილი იყოს წინასწარ, მაგრამ თორნიკეს არ მოწონს ხოლმე და აუქმეს პროგრამაში აი ამ ამოსასერ გოლებს თუ რკალებს აუქმებს ხოლმე და მე ხელი ჭრის. რატო ჭრის მე ეგ უკვე ცალკე ვკითხო. ეხა ესეთი კუთხეები, რომელიც გასაჭიმი არის იზოპროპილ ალკოჰოლით მუშავდება, რომ მომენტალურად დაიკრას და არ იყოს სპეციალური გელიანი, რომელთაც ხდება მანქანის მთლიანი გადაკვრა. კუთხეები აუცილებლად უნდა დაფიქსირდეს მომენტალურად, ამიტომ გვჭირდება იზოპროპილ ალკოჰოლი. აი ხედავთ ხო, კუთხის კიდეზე როგორ მოდის ფირი. ეს ხო თორნიკე ბოლომდე მოვა, ესე ხო არ დარჩება? ეს მომენტ მოწევით. მოიწევა ბოლომდე და მაგასაც ვნახავთ. და კუთხე ესე გამოვირიცხა. აი ნახეთ ეს კუთხე იმიტოა გაკეთებული რომ კიდე დარჩეს სწორად. ესეც მეორე დღე და ჭერის მეორე ნაწილი
დამცავი პირის მეორე ნაწილი წავიდა G კლასზე. ესე იგი, რა ხდება G კლასზე? სახურავს დავამთავრებ დღეს. სახურავს კი თქვენ G კლასს დღეს დავამთავრებ და კიდევ რა ხდება? მე მინდა გაჩვენოთ ახლა ერთი რაღაცა. როცა ჩვენ G კლასზე ამოსერილი პირი დავაკარით, ნახეთ პროგრამაშივე, ახლა ეს არის უკანა ეგრეთ წოდებული ფთარი და ეგრეთ წოდებული კრილო და პროგრამაში თავაზობს ესეთ რაღაცას, აი ამ ადგილზე, ახლა მე გაჩვენებ თქვენ, ამ ადგილზე არის გაჭრილი და რატო არის გაჭრილი პროგრამაშივე და პროგრამა გაძლევს ამ ადგილზე ამოსერილ პირს და გისერავს ესეთ ადგილზე. გისერავს იმიტომ, რომ კუთხე უხვევს, ხედავს, აქ კანტი აქვს მახვილი და როდესაც გადააკრავ, აუცილებლად აქ ჩაიკეცება თუ დაუშვათ არ იქნება გასერილი. ამიტომაც გიმარტივებს საქმეს და გისერავს, მაგრამ რო გისერავს, ნახეთ რაც უთოთ ჩანს. ახლა ეს ჩაკერილია, შემდეგ ჯერ ჩვენ ხო გავსერეთ, ნახეთ. ეს ჩავაკერეთ მექანიკურად, ახლა ვეცდები მე ამოვიღო აქედან. აი ნახეთ, აი. ეს ჩავაკერეთ მექანიკურად. რო არ გამოჩენილი. რეალურად იყო აი ესეთი. აი. პროგრამა გაძლევს საშუალებას, რომ აი ესეთი გაჭრილი იყოს. აი ხედავთ ახლა როგორც ვთქვათ არის ესეთი ხაზია ერთი, აქ არის მეორე ხაზი. როდესაც ფრეკათიც ხდება, ანუ წინასწარ დაჭრილი ფირით ხდება გადაკვრა, ამ შემთხვევაში უკვე ძალიან ცუდია ესეთი რაღაცეები. მაგრამ განსაქმის გამარტივების მიზნით ესე უნდა იყოს გაჭრილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეს მომხმარებელს წინასწარ შევუთანხმეთ, რადგან სხვა ხარვეზები იყო, მაგრამ ამასაც შევცვლით, არ სურდა მას ესე გაჭრილი, ეთქობა კარგად ვერ აუხსენით. ხოდა ეხლა მთლიანი არკა უნდა მოიხსნას, აქეთ ხარესაც და იქეთ ხარესაც, ეხლა თქვენ თვალწინ მოუხსნე ამას. ამინო, რამდენი დაგვემატა ზარალი გამოთვალე შენ გიყვარს დათვა? სადღაც 2300 ჯამში. დოლარი. მალადეც. ხედავთ ეხლა ამინოს კალკულაცია თუ სწორია. იმედია რომ არ იქნება სწორი, მაგრამ ძალიან თუ დავფიქრებით შეიძლება ნაკლები იყოს, ასე რომ ოდრა ემი100. ჯობია გამოვხდო კამერა და ისე ავაწყო. ბევრად უფრო უსაფრთხო იქნება მე გადავინაცვლებ ისევ ოპერატორის პოზიციაზე და ჯონი აძრობს ფირს, იმიტომ რომ ცალხერში კამერა, ცალხერში ფირის აძრობა არც თუ ისე უსაფრთხო იყო. აი ხა თქვენ ხედავთ, აი ძლიერი დეტალი. აქ რაც არის, აი ამხელა კუთხე გამოდის, ხედავთ მოსაძრობი. აი ეს და მთავრდება. ხედავთ სადაც მთავრდება. ეს ყველაფერი იმიტომ რომ ამოსერილი ფირი არის ქართლადვე გაჭრილი. ქართლადვე რა, ანუ პროგრამაში ეგრე არ უნდა იყოს გაჭრილი, თუ მინდა რეალურად გადააკეთო. რეალურად ეს იყო ჩვენი პირველი გამოცდილება და სხვა დროს გავითვალისწინებთ, რომ მომხმარებელს ავუხსნათ და წინასწარ გვითხრას, რომ მე შეცვლა აღარ მოგვიწიოს. ახალ-ახალი ფირის სტეკის დინოშილდი. ელემენტარული ადამიანური შეცდომის გამო მთლიან მანქანაზე გახდა შესაძლებელი. მაგრამ არ აუშვებს. ჩვენი ხალხი არა ვართ, ვიც წუწუნს დაიწყეს, პირიქით დასკვნებს გამოვიტან და სხვა დროს აღარ დაგვემართება. თორნიკე რა შევა მან. აი ეხები კეთდება. გადაბმა ამას შევედაფერს ვერ უზავთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გელენდვაგენის ქარხული ჭერი არასტანდარტულზე დიდია და სხვათა შორის სტეკს აქვს არასტანდარტული ფირი ესეთი ავტომობილების, მაგალითად მაკანსა გადამული ფრთა და კაპოტი და გელენდვაგენის ჭერია კიდე განიერი, რაც მე ესე უცებ გამახსენდა. კიდე რამდენი მანქანა იყო, მაგრამ არ მახსოვს. ხოდა ესეთი არასტანდარტული ზომის ფირი შესაძლებელია რომ წინასწარ შეუკვეთო და ისინი გაამზადებენ, მაგრამ არავის და ლოდინი არ უნდა და გაჭრა ურჩევნიათ, ასე რომ უწევთ ესეთი ხაზის გაკეთება. მოლდიგის მოხსენით. ეკავთ როგორ ხდება ფირის აძრობა. აი ესეთი გაწევლის მეთოდით უნდა აძროს ფირი თუ გინდა რომ არ იყოს დაზიანებული და ეს საკმაოდ ტკივნეულია თითის აი ამ ნაწილებისთვის ახლა ნახეთ, აი ჭხილის ზემოთ აი რასაც ხედავთ რომ ფერს იცვლის ძალიან ტკივნეულია, ასე მარტივი პროცედურა არ არის. არ გეგონოთ რომ გაკარი ხელი და გადაააძრია. პირიქით ძალიან რთულია და ძალიან შრომატევადი ამბავია.
აჰა, ამასობაში ერთი ფრთა მოიხსნა. ეხლა უნდა გავიქცეთ მეორე ფრთა მოხსნა. და რა საჭიროა მაშინ 12000 ევროიანი პლოტერი, რომელიც თბილისში გვიდგას, გადავყარე ამდენი ფული. მაგრამ რა თქმა უნდა, სხვა მანქანებზე გვადგება, აქაც გამოდგებოდა სხვა რაღაცეები, რომ წესიერად გადაგვეკრა, ამას აღარ შევცვლით, მაგრამ რახან სხვა ვერ გადავაკარით, მაგრამ ესეც მივაყოლეთ და მომხმარეს ახლა არ მოწონდა ეს ხაზი, ავდექი და მივაყოლეთ. რეალურად ეს არ იყო შესაძლებელი. არც ეს არც მე ვხარ. ესეც მეორე ფრთის მოხსნის პროცედურა. ჩვენ ბევრი უნდა ვემუშაოთ ჩვენს მომხმარებლებს, რათა კარგად აუხსნათ რას ნიშნავს ფრეკა წინასწარ დაჭრილი ფირის მანქანაზე გადაკვრის სერვისი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ზღვარი ჩანს, აღარ ხდება ფირის ბოლომდე შეკეცვა, იმიტომ რომ ზოგადად რატო არის ფრეკატი კარგი, იმიტომ რომ არ დაიშალოს მანქანა და დამიჯერეთ ამ მანქანას ერთხელ რომ ააწყობ ცენტრში, ჯერ თუ მოინდომებ რა თქმა უნდა პრობლემას იმასაც უპოვი ხალხს აწყობთ, მაგრამ ერთხელ რომ ააწყობ, მერე რომ დაშლი და თავიდან ააწყობ, მერე ყველაფერი გრალდება შენ და რეალურად იმიტომ რომ შენი ავტორიტეტი როგორც ადგილობრივი სერვისის მიმწოდებლის არის ძალიან დაბალი და Mercedes-ის ცენტრის ავტორიტეტია ძალიან მაღალი ხარ, რა თქმა უნდა. მე თუ მკითხავ, სულაც არ არის ეს სწორი, იმიტომ რომ Mercedes-ის ცენტრში თუ დაუშვათ აქვს თავის სტანდარტები, აქ ჩვენ ბევრად ნაკლები ადამიანი მუშაობს და ძალიან მარტივია აკონტროლო 2-3 ადამიანში ხარისხი, ვიდრე აკონტროლო იმხელა ქარხანაში და მერე უკვე დილერებში. ხო და ამის აწყობა როცა ხდება, ამიჯერეთ რომ ძალიან ბევრი ხარვეზის პოვნა შესაძლებელია ცენტრშივე და მე უკვე ცენტრში რო არ ამოწევ და მიდიხარ უკვე ადგილობრივი სერვისის მიმწოდებელთან, უკვე იმის მოწოდებულ სერვისს ამოწევ და ხანდახან გონია რომ ცენტრში გაფუჭებული საქმე ადგილობრივი მომწოდებლიც ბრალია, ასე რომ ჩემო ძვირფასო სტუდენტებო, ხო ვინ ჩვენ გვიყურებ და თუ სტუდენტი არ ხართ, მაგრამ ამ საქმეში შემოსასაპირეთან დავწყები ხართ, იცოდეთ რომ მანქანა ძალიან კარგად უნდა შეამოწმოთ, მიღებისთანავე გაურეცხავი იყო, ვერ ვნახეთ ეს რაღაცები დაივიწყეთ, გარეცხეთ შეამოწმეთ. თუ მომხმარებელი მანქანას არ გამოწვევენ და ეჩქარება და მიდის და გიტოვებს, მოიხსენეთ ყოველგვარი პასუხისმგებლობა. ეს იქნება ჩემი რჩევა მოკლედ რა. იმიტომ რომ ბევრი არა ისეთ დეტალი რომელიც ჩვენ დაუშვათ მანქანაზე არ მოგვიხსნია, ყოფილა დეფექტური და მე გვიჩვენებია მომხმარებელს შეხედეთ ჩვენ არ შევეხეთ, მაგრამ მაინც ესეა. აწყობასთან დაკავშირებულ ამბებზე მაქვს საუბარი. მაგათ აი ეს კანტი ხა ისე ეწყობა მთლიანად რომ ერთი სამაგრი არ აქვს, ანუ აქვს ერთი სამაგრი, რომელიც არის მექანიკური და გარედან შენ მექანიკურად ვერ უჭერ, ანუ ჩატკაცუნდება და მორჩა. ხოდა ეგ ჩატკაცუნდება და მორჩა არც ისეთი საიმედო ამბავია. და ძალიან ბევრი ყურადღება ჭირდება. So, ამასობაში უკვე უკანა მოლდინგის მოხსნის დროც დადგა. იგი სავიწყოში ეხა ეს უნდა გადავფუთოთ, სპეციალურ სტრეიჩში შევფუთავთ. აი როგორც აი ეს დეტალები ხედავთ, აი სტრეიჩში შეფუთული, იმიტომ რომ არ დაიხასოს. ხოლო რაც არ არის შეფუთული, მაგალითად აი ეს არის ხავიანი დეტალი და ეს ვერ დაიხაზეთ. აბა, აგვიხსენი რა საკეთე? ეხლა ვაკეთებ ჭრას გადაბმაში და ჭრა მაქსიმალურად უნდა იყოს ახლოს ერთმანეთთან, ორივე ჭრა. არც გადასული არ შეიძლება, არც ნაკლები არ შეიძლება. თუ შეცდომა მოგვივიდა და ნაკლები მოვჭერით, ამ შემთხვევაში ერთი ფირი გვექნება შესასვლელი, თუ ზედმეტად მოვჭერით და თან ისე რომ ორივე ფირი დაზიანდა, მაშინ ორივე ფირი შეიძლება შესასვლელი გაგვიხდეს. ამიტომ ხელი არ უნდა შემიშალოს არავინ. არ გაიჭრა. ძაბული მომენტია, დამ-დარადამ.
შეაფასება როგორ გამოვიდა. ჩვენი ბოლო ჭრაღა დარჩა ქვემოთ და ეგ არის. აი ხედავთ ხა რომ ისინი გამოვიდა. დავიწყეთ ახლა უკანა მარჯვენა ფრთის გადაკვრა მოკლედ. და იცით რომ პრეკატით არ ვაკეთებთ, ანუ წინასწარ ამოსველი პირი არ არის. ესეც გადაკრის პროცესი. თორნიკე. ხო. აქ არ დაგჭირდება გაჭრა როგორც პლოტერი აკეთებს? არა. რატო? შეიძლება ისეც აკეთება და მაგით. და მანქანის მეპატრონე შეგვეკითხება, შეგამოყალიბებულო თუ ისე შეიძლება და გაკეთება რატო გამიჭერი ორჯერო? პირველ რიგში გამოყლებულო და უნდა იმოქმედო და ეს უნდა რაღაცა იქნება. მერე გემოქმედა რასაც როზე თქო. ჩვენ მზადობ ხარ შენ გითხარ. აი რთული სამუშაო დღის მერე მოვედით HB-ში და ნახეთ რამხელა მონიტორი დაგვახვედრეს. ამინო იძახის G-კლასზე კოღორო მიაკარით ამას დიდი მონიტორი იქ იყო მანქანაში მეყურებინა. აბა დიდი მონიტორი კომპიუტერზე გაქვს. რაშევიან, აბა რაც იზავენ, პროგნოზი გააკეთეთ, გრამა ანალიზი მე არ ვიცი. მე მხოლოდ იმედი მაქვს და იმედია მოვიგებ რა. უეჭველი მოვიგებ. შენ რა სიტყვა ამალაძე? მე რა თქმა უნდა პატრიოტულად ვიტყვით რომ მოვიგებ და ჩემი დასკვნა იქნება 2-1 ჩვენს სასარგებლოს. აუცილებლად მოვიგებ. ალექსასაც კითხო და ალექს ჩემი აზრით 2-0-ს მოვიგეთ. მოვიგებთ 2-0-ს. აი, ამინო. მეც მასე ვფიქრობ 2-0. ერთი უეჭველი ხიჩა. არ ესე იგი ჩვენ რო შევიჯვით ბათუმში, ესენი დორტმუნდში არ შეიჯვავენ ესე იგი, ხო? ვიგებთ უეჭველი. 2-0 უეჭველი ვიგებთ. ერთი უეჭველი არა. ეს შეაგდებს შეთხრეს იმენაში. მეორე ამის. აი, წადი მოვიდა ეხლა, მოვიგებთ ალბათ, ნამდვილად მე აღარ მცალია უკვე დავინახე რომ წადი მოვიდა. ნამაზე რა ქვია, შესვენებაზე ჩაგერთვებით რა? შესვენებაზე ჩაგერთვებით. როგორ შეაფასებ აბა? თავიდან მაგრა ვინერვიულად. მეორე ბურთს რა. აი, ლებაზარი. მოკლედ შეაფასა შეჩევ. ერთი-ერთია რა. დიდი მოკლედ რა. მე ხმაზე ხომ ეთყობა როგორც ვინერვიულად. როგორ ინერვიულა? ვინერვიულად კი არა რავი. ვიგებ. აი მოკლედ თავარია თავდაჯერებულობა იპოვეს ბიჭებმა თავის თავში და რაღაცები ყველაფერი წინ არ კიდე რა. ალექსანდრ მეგრულად ინერვიულა. ასნია მოვიგებ. მაგალებს ქუგუალე ყვარასწელი. ალექსანდრ მეგრულად ინერვიულა რა. მომეტებში მოვიგებ ბიჭო. შენ რა ბიჭო. გოლი მოგაბიდა. შენ გოლდანებ რა გოლი. მოვიგებ ბიჭო ახლა რა თქმა უნდა. ბიჭო. ამენა სამჯერ გავუყარა და ერთხელ ეწყინა. აბა თუ მიხვდები და რატო? მესამე დღეა მოკლედ ჩვენ G-კლასზე ვმუშაობ და წესი დღეს უნდა დავამთავროთ. წესი უეჭველად დავამთავროთ და ახლა შეუვარდეთ ჩვენ ბიჭებს ასაკეთები. დაშვებით. მოკლედ ჭერი დავამთავრეთ, როგორც ვიცი. აი ნახეთ ესეთი ძალიან კარგი გამოვიდა და ეხლა უნდა დავუმონტაჟოთ კანტი. სათქაცუნოების დრო მოვიდა. მე ჩავატკაცუნოთ კანტები. თლიან აქ არის მარტო კანტი. განჩენი ყველგან აბსოლუტურად არის დასაყენებელი, მათ შორის აი ამ კეპაზეც. ეს დეტალი იცით რომ შევცვალეთ, იმიტომ რომ სტრია ჩაჭრილი იყო, მეორეჯერ სტრია იყო უკვე. დაიჭირეს და მესამეჯერ გამოვიდა იდეალური. ესე გავწმენდოთ, ბარემ გაჩვენოთ, მე შეიძლება და ზომარო დავიჭიროთ რა. აი ნახეთ როგორი კარგია. ნუ კარგად ვერ გავწმენდი. ეს შამპონიანია და ჭირდება კარგი წმენდა. აი, ესეთი იდეალური გამოვიდა. კარგი, ვიწყებთ ახლა ამ კანტების ჩატკაცუნებას. რომელიც არც ისე მარტივია, მაგრამ ძალიან ბევრი ნიუანსი გავითვალისწინებთ დაშლისას, რომელიც ეხლა დაგვიფასდება, იმიტომ რომ ჩაჭდება წესით ძალიან კარგად. ნახოთ მოკლედ. ეს ბევრია. იგა. ეს ხელის ტყაპუნი მარტივი აგებულად მოხსნესაც არის ყველაფერი გასაკეთებელი, მაგრამ ჩასმისას მარტივად შეიძლება ამ ყველაფერი გასაკეთდეს. ამიტომ იმში ვარ. იმში. შევამოწმოთ სიმყარე. მოხედავთ როგორი მყარეა. ძალიან კარგი. ეს რო შეიკრება აქეთ ამ ხალხს თქო და მე გამყარდება რა. ეხლა ვამოწევთ სისწორეს და აი ამ ზოლს, რომელიც ფრეკათის გადაკვრის დროს, ანუ წინასწარ დასერილი ფირით გადაკვრის დროს, აი აქ იყო მთლიანად ზოლი აწეული და ზღვარი ჩანდა. ეხლა მოხსნის შედეგად, რა თქმა უნდა, ზღვარი არ ჩანს. ეს არის ის ზოლი, სადაც G-კლასზე არასტანდარტული სახურავის ზომის გამო ორ ნაწილად გვიწევს გადაკვირვა, ამიტომაც აი ეს ზოლი ჩანს. დანარჩენი არის იდეალური. აი ეს.
თან ჩასმას და თან გადაღებას ვერ ვახერხებ, ასე რომ ჩავსავთ, დაგიბრუნდებით, მე მთლიანად დავარტყათ ერთად წრე. წამოჯიკლას დავამთავროთ, მოკლედ ფირი ჩამოგვივიდა თბილისიდან, ამოსერილი ფირი და ეხლა გაჩვენეთ, მაგრამ მანამდე ნახეთ, ეს არის დინო შეიდი. ნახევრად დამუქებული ფირი, რომელიც ჯიკლას ძალიან განსხვავებულ ვიზუალს აძლევს. ძალიან ლამაზი არის. თითქმის ნათებას არ ამცირებს, რაც თავარი. ეხლა ჩვენ რო ეხლა რა თქმა უნდა დამცავი იქნება და PPF იქნება და სტეკის არის და ეს რაღაცებზე არ ვლაპარაკეთ, 8 წელი გარანტია აქვს და დანარჩენი კი ხედავთ რაც არის არ ამქვეყნიური. ხო და მოდი მანქანა ჩავზეთ, ჩაჯექი ამინო. ხო, კადრი გაგვიწდა მოკლედ და რაზე ვლაპარაკობდი, რომ ეხლა ვისაც ბევრი უშრომია, რა თქმა უნდა, ბევრი შეცდომა მოსულია კიდევაც რა და ჩემ ასაკთან შედარებით საკმაოდ ვერ ვაქვს ნაშრომი. მოკლედ ამას რო თავი დავანებოთ ეხლა. სირცხვილის ასეთი არამქვეყნიური სირცხვილის გზნობა მე არ მქონდა აქამდე გაცდილი, რაც პატრონმა ის ვიდეო გამოგზავნა. მოკლედ დააზომე აი აქ არის, აი. ხედავთ, აი ამ მონიტორის დამცავის ქვეშ ჩვენ მოვახერხეთ და ჩვენს მომხმარებელს, რომელმაც გადაგვიხადა არც თუ ისე ცოტა თანხადა გელენდვაგენზე დამცავი ფირის გადაყრა ყველანაირ ძვირიღებს, მე თვითონ გითხავ კოლოსალურიც. მოკლედ არ დაიშურა არაფერი არ ჩვენთვის და არც თავის მანქანისთვის და გადაგვაკვრევინა დამცავი ფირი როგორც გარედან, ასევე შიგნიდან, რა. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ რა გავუკეთეთ ჩვენავს. ადამიანს გავატანეთ მანქანა, გარდა იმისა, რომ გარედან რაღაც დეფექტები გაგვეპარა და ეს ვიდეო უბრალოდ მაგაზი არის, რომ შევიჯვით თქო 100 აწერია სათაურად ხედავთ კიდევაც, აი ნახეთ რა გავატანეთ. მოგიდეთ თორნიკე ხელი ქედან. აი ნახეთ რა გავატანეთ. ეს ცოცხალი ხო არა? არ გაგვიქცეს. აი შეხედეთ. ჩა, დაბლა ჩამოიტანა. აი ეს მუმია გავატანეთ კოღოსი. დამცავ ფირეთ, აჰა. აი. აი ეს ფირი საპატიო ადგილს დაინახავ დაიკავებს ჩვენს ოფისში და როდესაც მომხმარებლები მოვლენ ჩვენთან, ეს ფირი დახტება ჩარჩოში. და რომ შეგეკითხებიან რომ როგორი ხარისხი იქნება, ჩვენ ვეთქვით რომ ხანდახან ადამიანებს ესეთი შეცდომები გვეპარება. მაგრამ სწორედ იმიტომ ვართ ახლა ჩვენ აქ რომ ესეთი შეცდომა გამოვასწოროთ და ახლა ას ნიშნავს გამოსწორება. აი, მგონი ახლა არ გაგვიქცეს. არ გაგვიქცეს, მე მგონი ახლა მიუყარი კიდევაც მეორეში. ას ნიშნავს გამოსწორება? აი გამოსწორება რას ნიშნავს? თბილისიდან ჩამოვიტანეთ, რა თქმა უნდა, ახალი ფირი, რომელსაც გადაუკრავთ. მოკლედ, TPC-ს ქონა ესეთი კამპანია, რომ შეცდომები მოსულა. შეცდომები არ მოსულა, მაგრამ როცა ადამიანს ემართება, აი იმის გამოსწორება კი ნახდათ მოსულა და ამ მანქანის მეპატრონეთს ძალიან კარგი ადამიანი აღმოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი პრეტენზიის წამოყენება შეეძლო ძალიან მეგობრულად მოგვიდგა, პირიქით ყოველდღურად გვამხნევებს კიდევაც, ჩვენ გვერდით არის, ვისაც ძალიან დიდი მადლობა მას. ბევრად უარესთვისაც მოლოდინში ვიყავით და საპასუხოდაც ბევრი არაფერი არ მქონდა, მაგრამ გაუფასეთ და გაუფასეთ არა მარტო ეხლა, მომავალშიც მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ახლა ამოსერილ ფირს, რომელიც თბილისიდან გამოგზავნეს, გადავაკრავთ და ყველაფერი კარგად იქნება. დავიწყეთ გადაკვრა და ამ მანქანის დამთავრებაც. ხვალე გავუშვებთ, წარმოიდგინეთ მანქანაზე ფირი გადავაკარით და 3 დღე ნახევარი დაგვჭირდა გამოსასწორებლად, რაც პირველ ეტაპზე კარგად ვერ გადავაკარით. ეხლა ეს კადრები ნახეთ, ხვალე მზეზე გადავიჭებ და უკვე დამშვიდობით უკვე გავატანთ მომხმარებელს. თქვენ კი იმედია ისე ამონეთ ამ ვიდეოზე. გამოიწერეთ ჩვენი არხი, იმედია მეტ კოღოებს ვეღარ ნახავთ მანქანაში ჩაკლოს და საინტერესო კონტენტ შემოგთავაზებთ. ეხლა თორნიკე ამოიღებს ამოსერილი ფირიდან მონიტორის ნაწილს, რომელიც უნდა გადავაკრათ და ასევე ერთ კარებზე არ მოგვეწონა ერთ დეტალი და იმასაც შევცვლით მოკლედ. ეხლა თქვენ ხედავთ, აქ არის ამოსერილი ფირი. აკვირდით. და მონიტორსაც გადავაკრავთ და კარის დეტალსაც და ჩავავარეთ მომხმარებელს მანქანას. ოღონდ ეს უკვე ხვალ იქნება, როცა გავრეცხო. ეს რა? აჰო, აქ გამზადდა უკვე ჩვენი ჩარჩოში ჩასადები კოღოც. იმედია მწერების უფლება და დამცველები ამის გამო ჩვენ ძალიან არ გაგვლანძღავენ. ეს მოხდება ჩარჩოში აუცილებლად. ამ ვიდეოს დასასრულში არ ვიცი გამოჩნდება თუ არა, მაგრამ ჩვენთან ოფისში რომ მოხალთ, მოიგეკითხეთ ეგ კოღო, აუცილებლად დახვდებათ. ზუსტად იმის დასამახსოვრებლად, რომ ჩვენ ასეთი რაღაცეებიც კი ჩაგვიდენია, მაგრამ მაინც კაი ბიჭები ვართ და ვაგრძელებთ მუშაობას და უფრო და უფრო ნაკლებს ჩავიდენთ ესეც. ეფჭი ბიჭო. ფარების გარშემო პლასმასი. აქ ფარების ის კანტიც არის, ხო? რას ვაძრობთ? კარების კანტი ავაჭროთ. მოიცადე გამოვიდეთ და მე რეანც. აი კარების კანტზე რაც იყო საუბარი, პირველ ჩამოსვლაზე ამოსრელი გაფუჭდა, მეორე ხელით აიღეს თარგი და ამოჭრეს და აი ესეთი რაღაცები აქვს, ასე რომ ესეც უნდა შევცვალოთ. აზრი ამინო?
ძალიან კარგია, როცა ადამიანებმა დაიწყეს უკვე ინტერიერშიც კი მანქანის დამცავების დაკვრა. ზოგი მაინც ჯერჯერობით გარეთაც კი უჭერს ექსტერიერს დააკრას. ზოგი ძალიან წინდახედულია და ინტერიერშიც აკრას, უყურეთ. ჩვენ გვაქვს ესეთი სერვისი, როცა წინასწარ პროგრამით ვწერავთ ნებისმიერი ზომის ფირს მანქანის მოდელის მიხედვით და მე უკვე ძალიან კარგად ვაკრავთ კიდევაც. აჰა. ახლა ჩავხსნით ამას ეძახიან აჩკებს. ეხლა ჩავხსნით ფარის გარშემო რომ პლასმასია იმის დეტალს. ესეც ფილისთან ჩამოვიტანეთ ამოსერე. ნახეთ. აი გამოჭრილია. პროგრამაში იყო უფრო განიერი, პირველ ჯერზე ამიტომაც არ მოგვეწონდა, ვეცადეთ რომ მექანიკურად დაგვეპატარავებია ეს ამოსერილი მრგვალი ფორმის დიამეტრი. მოკლედ ვნახოთ ახლა რა გამოვა. პირველს აჯობებს, მაგრამ იდეალური გამოვა თუ არა ვნახოთ. ხელი არ შევშალ ცოტა უკან გამოვიწევი და ვეცდები დაზომებულზე გავაკეთოთ. აი ნახეთ ეს ზომა აიღო შტანგელით. დაურეკა მე უკვე გიორგის თბილისში უთხრა რამდენი უნდა მოესერა. როგორ უნდა გაიკეთებ? ეხლა ცოტა მერტულება მის სიმართლე გითხრათ ვერ ხვდები საერთოდ ეს რო ჩემი მოსაგვარებელი ყოფილიყო, რამდენად შევძლებდი ამას, რომ ამ ეხსნას ად უნდა დააპატარავოს და რამდენი სანტიმეტრით, მაგრამ აჰა. თორნიკე შეუძლია მსგავსი რაღაცეები. ну გადაკვრის პროცესი ახლა მარტივია და დიდად არ გავწელავ უკვე ბოლოში რო გავალთ მე გაშვენებთ რა. დავასრულეთ ეს გელენდვაგენი, მეორეჯერ დავასრულეთ უკვე, მაგრამ ამ ეტაპზე უკვე ისე დავასრულეთ რომ პეტი პრობლემები აღარ შეიქმნება. გამოვიდა ისეთი როგორიც მომხმარებელს დავპირდით რომ გამოვიდა და აი საერთოდ ხაზი აღარ არის დარჩენილი, რომელიც ფრეკათის გამო იყო დარჩენილი, იმიტომ რომ პოლტერმა მოჭრა უფრო მოკლე პირი, ხოლო მომხმარებელს მე აღარ მოეწონა ეს თელზოლზე დარტყმული წრე ზღვარის, რომელიც შანდა. ასევე სალონში გადავაკარით. მოდი ალექს. მოდი. აბსოლუტურად ყველა დეტალი ახლა ეს დამწერილი არის. ყველა დეტალი ნახეთ, აი ეს კანტი, კარბონი, აი ეს დეტალი, თვითონაც არის მაკაგონი, საჭე არა, საჭის გარდა სადაც ყველგან ესე დეტალი არის, ბარი, ასე შემდეგ გადავაკარით და რაც მთავარია, კოღო რო ქონდა ჩაკლული იმაში და ქვია მონიტორზე, ეგეც გამოვასწორეთ და შევცვალეთ რა თქმა უნდა. მოკლედ, ესე დამთავრდება ეს ამბავი ძალიან კეთილად. მონიტორი ანახე რომ კოღო ამოვიხეთ. ეს ამბავი ესე კეთილად დამთავრდება, რომ მომხმარებელი კვაყოფილი დარჩება. სამომავლოდ კი ალბათ ყველამ ბევრი უნდა ვიშროოთ იმისთვის, რომ მსგავსი შეცდომები არ გაგვეპაროს. აი, კოღოც აღარ არის აი კანტზე იყო. სადიღო? აი აქ იყო კანტზე, მანქანის უკანა კანტზე. დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს, ძალიან გაგვახარებთ ჩვენ არხს გამოიწერთ. ბევრს იცინებთ, არა მარტო ჩვენს წარმატებულ პროექტებზე მოგვიყვებით, როგორც ხედავთ, მოგვიყვებით ისეთ პროექტებზე, რომელიც არც თუ ისე წარმატებით მიმდინარეობდა, მაგრამ დასრულებით, რა თქმა უნდა, ყველაფერი გავაკეთეთ მეც და ჩემმა გუნდმა იმისთვის, რომ მომხმარებელი ყოფილიყო კმაყოფილი. და როდესაც ჩვენთან მოკავთ მანქანა, იცით, რომ თქვენ მარტო არ მოდიხართ რაღაც ორგანიზაციაში, რომელსაც არ აქვს გულისული და საჯარო რეესტრში რეგისტრირებული არა. უშუალოდ მოდიხართ ჩემთან, ჩემ კომპანიაში და სულ რო გადავდოთ ყველაფერი, რასაც ჩემის პირიდან სიტყვა მოვა, მე იმაზე პასუხისმგებელი ვარ წლების განმავლობაში, როგორც დაგპირდებით და როგორც შევთანხმდებით. ასე რომ გარანტია რა თქმა უნდა იწერება, იტვირთება სტეკის ოფიციალური საიტზე, მაგრამ გარანტიაზე უფრო მეტი გარანტია მე ვარ და სანამ ცოცხალი ვარ, ჩემს სიტყვას ფასი იქნება დამჯერთ. გისურვებთ წარმატებებს.